Curierul Hrasadze, virtuali usaptheba, da saktuelo curierul scamera, ertadertia, cartul telesurce, și romul Matsaidum, lo obiectiz, gada, reba, moa, herhamčen, oba, și arsobul special, containere, și iz radioactivuri, nitierebe, biedacul, romul levica, cartul ust, teritoria, ziahmučenili, anchamort meuli, hold bullets, lepsi virtuali contrabandis, utsam de fapt, iagamulenim, tavarisa, tranzit, ogzake, ocupirebul teritoriei, bzegadis. Ეს არტერა შენობაში ნებისმიერ შემსვლელს აფრთხილებს რომ აქ სიცოცხლისთვის საშიში რადიოაქტიური ნივთიერებები ინახება. Მაყურებელს პირველად აქვს საშუალება ნახოს ადგილი, სადაც ის ნივთიერებებია დაცული, რომელთა რამდენიმე გრამს ათასობით ადამიანის განადგურება შეუძლია. Ჩვენ ახლა საქართველოში არსებულ ერთ-ერთ ყველაზე დაცულ ობიექტს ვიმყოფებით. Სწორედ ამ ბოქსებშია განთავსებული საქართველოში აღმოჩენილი რადიოაქტიური ნივთიერებები. Ამ კედლებს იქით უკვე არცერთ ტელეკამერას შესვლის უფლება აღარ აქვს. Specialuri საცავი გასაიდუმლოებულ ადგილზე და მას ერთდროულად თანამედროვე სისტემებით აღჭურული რამდენიმე დაცვის სისტემა აკონტროლებს. Ბეტონის სქელი კედლები შიგნით კი რამდენიმე ათეული რადიოაქტიური საშუალება სპეციალურ კონტეინერებში ინახება. Ეს კი რადიოაქტიური გამოსხივების მქონე დანადგარებია, რომელიც სპეციალისტებმა სხვადასხვა ადგილებზე შეაგროვეს. Ეს მოძველებული აპარატურა სპეციალურ საცავში დროულად რომ არ გადაეტანათ სიცოცხლისთვის საშიშ დაზიანებას, რამდენიმე ათეული ადამიანი მიიღებდა. Რა შეეხება უსაფრთხოებას, იმას რომ აქ არ მოხდება დაუშვებრამე გაჟორვა, არ მოხდება რადიაციის გარეთ გატანა, ეს აბსოლუტურად ნამდვილად ესე არის და გამორიცხული არის, რომ ამ საცავმა რამე ზიანი მიაყენოს გარემოს, ეკოლოგიას, ადამიანს. Ბოლო წლების განმავლობაში ქართველი სამართალდამცავების მიერ რადიოაქტიური ნივთიერებების აღმოჩენის 20 მეტი ფაქტია დაფიქსირებული. Შინაგან საქმეთა სამინისტრომ საქართველოს ოკუპირებული რეგიონებიდან და მეზობელი ქვეყნებიდან სიცოცხლისთვის საშიში ნივთიერებების გადატანის ფაქტებიც გამოავლინა. Რადიოაქტიური ნივთიერებებს ყველაზე ხშირად ტერორისტები ეგრეთ წოდებული ბინძური ბომბების დასამზადებლად იყენებენ. ასეთი სახის ერთ მცირე ბომბს შეუძლია აფეთქების შემთხვევაში საფრთხე მილიონობით ადამიანის სიცოცხლე შეუქმნას. ოკუპირებული აფხაზეთი მსოფლიოში ბირთვული ტრანზიტის ერთ-ერთ გზად რჩება. მაშინ ჩვენ შევთავაზეთ რომ აი აქ ჩვენთან საცავში გადმოვიტანდით ყველაფერს, მაგრამ ისინი ითხოვდნენ კონკრეტულ ადგილას კოდორის ხეობაში. Სამხრე რასაკვირველი არსებობს, ეხლა მე არ ვიცი, სულ ყველაფერის იქ იყო 400-მდე დასახელების სხვადასხვა რადიოაქტიური ნივთიერება და ბირთვული მასალა. ეს რამდენად სულ ყველაფერი გაიტანეს, ამის შემოწმებელი ჩვენ ვეღარა ვართ უკვე. Radioactivuri nivtierebebis tranzitit araoficialuri informatsiit dakavebulia sakartvelos kidev erti okupirebuli regionit. Samkhret Osetis territoriaze rusuli mediis informatsiit Moskovi birtvuli narchenebis samarkhis gaketebas gegmos. Sakartvelos energetikis saministrom okupirebul regionebshi radioaktivuri nivtierebebis ukanon brunvastan dakavshirebit informatsia ukve miatsoda saerteshoris organizatsiebs. Seulis birtvuli usaptqobis konferentsiaze am problemaze isaobra kveqnis pirvolma pirmats. Didi mishloba incheba imzomebs sasats sakartvelo atarebs sakutari sazro უსაფრთხოების კონტროლის კუთხით, ასევე საერთაშორისო პარტნიორებთან აქტიური თანამშრომლობით, ინფორმაციის გაცვლის კუთხით, ასევე იმ სამართლებრივი ნორმების დახვეწით, რომელიც საშუალებას აძლევს, როგორც ჩვენ სამართალდამცავებს, ასევე ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს ეფექტურად ებრძოლონ და აღკვეთონ ან მოახდინონ პრევენცია ასეთი დანაშაულობების. Radioaktivuri nivtierebebis ukanono brunvis aghsakvetat sakartvelos qvela saciro tanametrovi aparatura gaachnia. Kveqnis qvela sasazgro gamshepunktze radiatsiis aghmovchenis spetsialuri teknika adamontashebuli.